მე ვარ ანუშკა ჩხეიძე, მუსიკოსი და კომპოზიტორი. ბავშვობაში სულ ვცდილობდი მუსიკა მეწერა ფორტეპიანოზე, მაგრამ თითქოს ეს ინსტრუმენტი არ იყო საკმარისი. სკოლის დამთავრების შემდეგ განცდა დამეუფლა, რომ სადღაც ოცნება შევწყვიტე და როგორმე გზას უნდა დავბრუნებოდი. ჩემმა მეგობარმა მითხრა, რომ არსებობდა ასეთი ადგილი, კრეატული განათლების სტუდია, სადაც შემიძლია შევისწავლო პროგრამა და ამ პროგრამაში დავწერო მუსიკა. დღემდე რაღაცნაირად ამ კიბეებზე რომ ამოვდივარ ხოლმე, გული მიჩქარდება. დღეს ეს სამი ალბომი მაქვს გამოშვებული და მგონია მთელი ცხოვრება შემიძლია ჩავტენო იმ ამბებში, რაც აქაურობას უკავშირდება. აქ შევიძინე ის ადამიანები, ვინც ყველაზე მეტად შემაყვარა მუსიკა. და ბევრი სიახლე გააღვიძეთ ჩემს ტვინში. მაგიტომ განსაკუთრებულ კავშირს ვგრძნობ ამ ადგილთან.